ძალიან საინტერესო ადამიანიუნდა გაგაცნოთ პავლემ გელაძე ამაზონის რევერსული ლოგისტიკის ხელოვნური ინტელექტის განვითარების ბიზნეს გუნდის ხელმძღვანელი და ემორის უნივერსიტეტის ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრია. პავლე არის პირველი ქართველი, რომელიც ამაზონში ასეთ მაღალ ბიზნეს პოზიციაზეა. მას ჩვენი ჟურნალისტი ქეთი ჭეიშვილი გაესაუბრა და თუ როგორია მისი წარმატების ისტორია, რომელია მომავლის ყველაზე მოთხოვნადი პროფესია და რა მთავარი რჩევები უნდა გაითვალისწინონ ახალგაზრდებმა წარმატების მიღწევისთვის. Ეს ყველაფერი ქეთის ინტერვიუდან შევიტყოთ. Павле, გამარჯობა. Პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დრო გამონახე ჩვენთვის და დაგვთანხმდი ინტერვიუზე. გამარჯობა, ქეთი, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. Павле, ამჟამად შენ ამაზონის რევერსული ლოგისტიკის ხელოვნური ინტელექტის განვითარების ბიზნეს გუნდის ხელმძღვანელი ხარ. საინტერესოა, როგორ დაიწყო ყველაფერი და როგორ მოხვდი ამ კომპანიაში. ჩემი გზა ამაზონამდე არ იყო ტრადიციულად ის გზა, რასაც ძირითადად ამაზონში მომუშავე ადამიანები გადიან, რადგან მე საქართველოში ტექნიკური უნივერსიტეტი დავამთავრე, ეგრეთ წოდებული GPA, სადაც ჩემი GPA იყო ალბათ დაახლოებით 1:1. შემდეგ უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მივხვდი, რომ სწავლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო და თუ ესე გავაგრძელებდი, ვერაფერს ვერ შევძლებდი ამ ქვეყანაზე. რის შემდეგაც მომიწია ძალიან ბევრი წვალება, რომ მაგისტრატურა გამეკეთებინა ემორის უნივერსიტეტში, საიდანაც შემდეგ ემორის დამთავრების შემდეგ მივწერე LinkedIn-ზე ჩვენ ერთ-ერთ კურს დამთავრებულს, რომელსაც ეწერა, რომ ამაზონში აყავდა ხალხი და მაგ საშუალებით მივედი იქამდე, რომ ამაზონმა დამიბარა ინტერვიუზე, გავიარე ინტერვიუები და 2016 წელს დავიწყე მუშაობა ამაზონში. ამ ახალი რეალობის გათვალისწინებით მომავლის ყველაზე მოთხოვნად პროფესია დრას დაასახელებდი. მომავალი არის ავტომატიზირებული. მომავალი არის ადამიანების გარეშე შექმნილი სარგებელი, ისევ ადამიანებისთვის, ხო? ანუ დღეს თუ ჩვენ საწყობებში კიდე ვიღაცები ამანათებს და არბენილებს ზევითქვევით, ხვალ ამას გააკეთებს რობოტი, ამას გააკეთებს უფრო იაფად, არასოდეს არ დაიღლება, არ მოეშლება ნერვები და ასე შემდეგ. რაც ძალიან კარგი, იმიტომ რომ ადამიანებმა სხვა რაღაცები უნდა ვაკეთოთ, ადამიანებმა უფრო შემოქმედებითად უნდა ვიფიქროთ და უფრო სხვაგან უნდა მიმართოთ ჩვენი ძალისხმევა და ჩვენ დროს არ უნდა ვკარგავდეთ რუტინული საქმეების კეთებაში, რომლებსაც არ მოაქვს დიდი შედეგი, არც ჩვენთვის და არც ზოგადად საზოგადოებისთვის. პროგრესმა მოიტანა ის, რომ არ ვიცით როგორი იქნება მომავალი, მაგრამ ვიცით, რომ მომავალი იქნება ავტომატიზირებული, ვიცით, რომ მომავალში ყველაზე მოთხოვნადი პროფესია იქნება პროგრამისტები. უშუალოდ ამაზონის მაგალითზე რომ მოგვიყვე, თუ რამდენად დიდი მოთხოვნაა პროგრამისტებზე. Amazon-ი არის 1.3 მილიონ კაციანი კომპანია და დღეს რომ შეხვიდეთ ჩვენი კარიერის ვებგვერდზე, ნახავთ რომ დაახლოებით 26000 ღია ვაკანსია გვაქვს, ხო? ანუ საქართველოში სამუშაო ძალა არის 1.5 მილიონი, საიდანაც ოფიციალური მონაცემებით 255000 ადამიანის დაუსაქმებელი. აი, მოდი წარმოვიდგინოთ ესეთი სამყარო, სადაც ყველა ამ ადამიანმა იცის პროგრამირება. პრაქტიკულად ჩვენი დაუსაქმებელი მოსახლეობის 10% Amazon-ი დაასაქმებდა და თუ საქართველოში საშუალო ხელფასი თვეში არის 1200-1300 ლარი, პროგრამისტებს Amazon-ი დაახლოებით წელიწადში გადაუხდიდა 1 მილიონ ლარს. რამდენიმე კვირის წინ მომწერა ერთ-ერთმა ბიჭმა LinkedIn-ზე, რომელსაც საერთოდ არ ვიცნობდი და მითხრა, რომ დაინტერესდა პროგრამირების მიმართულებით და გააგზავნა თავისი აპლიკაცია ევროპის ერთ-ერთ ოფისში. ეს ადამიანი დაიბარეს ინტერვიუზე, გაიარა ინტერვიუები და მიიღეს Amazon-ში. ანუ ეს ხომ არის ნათელი მაგალითი ყველასთვის, რომ თუ თქვენ შეგიძლიათ პროგრამირება და თუ თქვენ გაქვთ კომპეტენცია მიმართულებით, თქვენთვის უბრალოდ საზღვრები არ არსებობს. არც ქვეყნის საზღვრები არ არსებობს და არც შესაძლებლობის საზღვრები არ არსებობს, რადგან დღეს ჩვენ პროგრამისტებს ვეძებთ არა მარტო ამერიკის მასშტაბით, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის საქართველოში. სკოლის დამთავრების შემდეგ ახალგაზრდებს ხშირად უჭირთ, რომ თავად გააკეთონ პროფესიული არჩევანი, რის გამოც მშობლების აზრს ითვალისწინებენ. რას ურჩევდი მათ? პირველი რაც უნდა გავიაზროთ ყველამ არის, რომ პროგრესი არის ძალიან დაჩქარებული. დღეს რომ ბავშვები სკოლას ამთავრებენ, მათ მშობლებს უკვე აღარ შეუძლიათ, რომ მისცენ ბავშვებს რჩევები. თქვენ როგორ გონიათ, რომ აი რამდენ მშობელს შეუძლია
თავის შვილს მისცეს რჩევა თუ რა მიმართულებით უნდა წავიდეს ბიოინჟინერიის კუთხით, ან რა მიმართულებით უნდა წავიდეს ხელოვნური ინტელექტის განვითარების კუთხით. ეს დღეს შეუძლებელია და ძალიან დიდი პრობლემაა, რომ მშობლებმა დაკარგეს უნარი, შვილებს ურჩიონ რა უნდა აირჩიონ მომავალში. სახლში ესმით, რომ შენ ექიმი უნდა გამოხვიდე, შენ იურისტი უნდა გამოხვიდე, შენ ფინანსისტი უნდა გამოხვიდე, შენ MBA უნდა გააკეთო და ასე შემდეგ. ეს პროფესიები აღარ არის აქტუალური. რაც არის აქტუალური, არის პროგრამირება, სამეცნიერო მიმართულებები, სრულიად ახალი მიმართულებაც არის ეს დეცენტრალიზირებული ფინანსები. უამრავი კლასი არსებობს და უამრავი საშუალება არსებობს, როგორ შეიძლება ადამიანმა ისწავლოს პროგრამირება მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტებიდან. თითქმის ყველა წამყვან უნივერსიტეტს, ეგრეთ წოდებულ აივი ლიგის უნივერსიტეტს რო გადახედოთ, ხო, ანუ მსოფლიოში ყველაზე პრესტიჟულ უნივერსიტეტებს, როგორც ჰარვარდი, MIT, სტენფორდი, იელი და ასე შემდეგ, ყველა მათგანს რამდენიმე კურსი მაინც, MIT-ს მაგალითად სრული კურსი აქვს პროგრამირების, რომლებიც არის აბსოლუტურად უბას. აი, დღეს აღარ არსებობს გასამართლებელი საბუთი ადამიანისთვის, თუ რატომ ვერ ან არ გააკეთებს რამეს. ეთანხმები თუ არა იმ აზრს, რომ ნებისმიერ ასაკში შეიძლება რაიმე ახალი საქმის წამოწყება და რა უნდა გავითვალისწინოთ იმისთვის, რომ ეს ჩვენი იდეები თუ ოცნებები რეალობად ვაქციოთ? პირველ რიგში, რაც არის საჭირო, არის მონდომება და რწმენა იმის, რომ თუ რაღაც მნიშვნელობას გავაკეთებთ, ეს აუცილებლად შედეგს გამოიწვევს. GPA რომ დავამთავრე 1:1 ან GPA-ით, ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს სიეტლის ოფისში, ამაზონში ხელოვნური ინტელექტის განვითარების მოდელებს ავაწყობდი. მაგრამ მჯეროდა, რომ მე თუ ძალისხმევას ჩავდებდი ჩემ პირად სწავლაში და განვითარებაში, ეს რაღაცნაირად ამიფასდებოდა. ლოკაციის მიუხედავად, ოჯახური მდგომარეობის მიუხედავად, ფინანსური მდგომარეობის მიუხედავად, ადამიანებს დღეს აქვთ ისეთი შესაძლებლობები, როგორიც არასოდეს არავის არ ქონია. დღეს მონდომებით უფრო მეტი რაღაცის გაკეთება შეიძლება, ვიდრე ადამიანის ნიჭით და რაღაც ისეთი განსაკუთრებული უნარებით. აი, დღეს შეუძლია ადამიანს 30 წლის ასაკში დაიწყოს პროგრამირების სწავლა, 32 წლის ასაკში უკვე კომპეტენცია ქონდეს იმედი, რომ რაღაც კომპანიაში იმუშაოს და 35 წლის ასაკში იყოს ძალიან მაგარი პროგრამისტი და თვითონ აირჩიოს, რომელ კომპანიაში უნდა მუშაობა. შესაძლებლობები არის პრაქტიკულად შეუზღუდავი და თუ რამე გზღუდავს ადამიანებს, არის ისე ჩვენ თავში გაჩენილი არასწორი წარმოდგენები, რომ მე თუ ამაში ძალისხმევას ჩავდებ, არ გამომივა. და ჩადე და თუ ის უშუალო საქმე არ გამოგივა, ის არ დაგეკარგება არც ერთ შემთხვევაში. პავლე, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ასეთი საინტერესო ინტერვიუსთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ახალგაზრდა მოისმენს და გაითვალისწინებს ამ მნიშვნელოვან რჩევებს. მადლობა ქეთი, რომ მომეცით საშუალება თქვენი მაყურებლისთვის ამეხსნა პროგრამირების მნიშვნელობა.